პატივი, რომ უკვე ჩვენმა ეპარქიამ მეორე უმასპინძლოს საერთაშორისო კონფერენციას. მეორე სამეცნიერო საერთაშორისო კონფერენცია ფილოსოფია და ღვთისმეტყველებას შუა საუკუნეების ქართულ აზროვნებაში ფოთისა და ხობის უძველეს ისტორიულ ეპარქიაში 28 ნოემბერს მარხვის დაწყების პირველ დღეს გაიხსნა. ხობის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხარიბის უძველეს ისტორიულ მონასტერში, სულიერ სავანიში, სადაც საუკუნეების განმავლობაში გაჩაღებული იყო ქართული სულიერი და საგანმანათლებლო საქმიანობა. ნოჯიხების დედათა მონასტრის საკონფერენციო დარბაზში კონფერენციის დასწრების მსურველები დილიდანვე შეიკრიბნენ. მათ შორის ჭყონდიდელი მიტროპოლიტი პეტრე და ჰერეთისა და ხორნაბუჯის ეპისკოპოსი მელქისედეკი. ასევე ფოთისა და ხობის ეპარქიაში მოღვაწე სასულიერო პირები, თბილისის სასულიერო გიმნაზიისა და სემინარიის წარმომადგენლები, სასულიერო და საერო პირები, გრიგოლ რობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის ფილოსოფიისა და სოციალურ მეცნიერებათა კვლევითი ინსტიტუტის პროფესორ-მასწავლებლები, გერმანელი პროფესორი ჰელმუტ შნაიდერი, ახალგაზრდები და მრევლი. გამორჩეული იყო ეს დღე ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის უნივერსიტეტის ფილოსოფიის ფაკულტეტის სტუდენტებისთვის, რომელთაც საშუალება მიეცათ დასწრებოდნენ ცნობილი ფილოსოფოსებისა და სასულიერო პირების გამოსვლებს და მათი ნაშრომები შეეფასებინათ. აღსანიშნავია, რომ პირველი დღე სულიერებისა და რწმენის კერების სინთეზს, ათენისა და იერუსალიმის, როგორც პირდაპირ, ასევე გადატანით მნიშვნელობას მიეძღვნა, როგორც ისტორიულ, ასევე საღვთისმეტყველო და ფილოსოფიურ ჭრილში. დეკანოზმა ალექს შიქშუდაშვილმა კი ისტორიულ რეალობაში ქართველ ქალთა უფლება-მოვალეობანი წარმოადგინა. აღსანიშნავია, რომ ყველა თემამ უდიდესი მოწონება დაიმსახურა და მათ ირგვლივ საინტერესო მსჯელობა გაიმართა, რამაც კონფერენციას განსაკუთრებული ინტერესი შესძინა. პატარა ქვეყანა ვარ და პერიფერიის უფლება ჩვენ არა გვაქვს, ყველგან უნდა იყოს კულტურის ცენტრი და სადაც მაგალითად ასეთი თემები იქნება აქტივიზებული და ყველაზე კარგი ის არის რომ ხდება ეს მონასტერში ამავდროულად. ესე იგი მონასტერში სადაც უკვე ხდებიან ერთმანეთს როგორც საერო პირები, საეკლესიო პირებიც და ეს დიალოგი რომელიც უწყვეტად არსებობდა ამ ხმების განმავლობაში, ესე იგი სიცოცხლეს იძენს და კვლავ ხორცს ისხავს, ვთქვა. გამართლებით უკვე აშკარა გამართლება თავი როდესაც ესტარდება, იმ თავითვე გამართლებული არის უკვე და თავის მნიშვნელობას და საზის იმ თავითვე ღებულობს. უდიდესი მადლობა გადაუხადო გრიგოლს, ყველა ორგანიზატორს ამ კონფერენციისა, ძალიან მაღალი დონის ორგანიზებისთვის, ძალიან მაღალი დონის მოხსენებებისთვის და საერთოდ ძალიან თვითონ თქვენ თვითონაც ნახეთ, რომ დისკუსიებიდან გამომდინარე, რომ თვითონ კონფერენციის დონე იქიდანაც ჩანს, რამდენად დიდი ინტერესი ჩნდება თვითონ საზოგადოებაში და როგორი შეკითხვები მოდის და ეს ცოცხალი დისკუსიები, რომლებიც წარიმართა აუდიტორიაში, ერთ-ერთი მაჩვენებელი იმისა, რომ ეს კონფერენცია არის მართლაც ძალიან უმაღლეს დონეზე ორგანიზებული, თვითონ ორგანიზატორების და მოხსენებლების. არ უნდა დავივიწყოთ, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ განათლებაზე, როგორც ესეთი, ხო? სამწუხაროდ ეს მე-20 საუკუნის ფენომენი გახდა და ათეისტური იდეოლოგიის შედეგი გახდა, რომ განათლება, სკოლა გამოიყო ეკლესიას. მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ საუკუნეების განმავლობაში პრაქტიკულად სკოლა ეკლესიაში არსებობდა და დღესდღეობით ქართველები ჩვენ რომ ვამაყობთ ჩვენი კულტურით, ჩვენი განათლებით, ჩვენი თუნდაც ფილოსოფიით, ჩვენი ანტიკური კულტურით და ასე შემდეგ, ხო, შუა საუკუნეების კულტურით. ეს არის ყველაფერი ეკლესიის დამსახურება. მეორე დღეს 29 ნოემბერს კონფერენციამ ქართული ფილოსოფიის აკვანში, უძველეს ბაზისში, დღევანდელ ფოთში გადაინაცვლა. საერთაშორისო სამეცნიერო შეკრების ადგილი ფოთის წმინდა ნიკოლოზის სახელობის სასულიერო სკოლა გახლდათ. კონფერენციას სხვა სტუმრებთან ერთად ესწრებოდნენ წმინდა სინოდის წევრები, ჭყონდიდელი მიტროპოლიტი პეტრე, ცაგერისა და ლენტეხის მთავარეპისკოპოსი სტეფანე, დმანისისა და აკარაკტაშირის მთავარეპისკოპოსი ზენონი. ამ დღემ გამორჩეული მნიშვნელობა შეიძინა ფოთის მაცხოვრებლებისა და თავად ქალაქისათვის, რადგან სწორედ მაშინ გაცხადდა, რომ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხომა-აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმიდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა კურთხევით და ფოთისა და ხობის მიტროპოლიტის გრიგოლის უდიდესი ძალის ხმევით, ფოთში ახალი საქართველოს უნივერსიტეტი და მასთან არსებული კავკასიური ფილოსოფიისა და ღვთისმეტყველების სამეცნიერო კვლევითი არქივი იქმნება. ვეხედავთ, რომ კონფერენციის ორგანიზატორთა შორის არის ახალი საქართველოს უნივერსიტეტი და მასთან არსებული კავკასიური ფილოსოფიისა და ღვთისმეტყველების კვლევის სამეცნიერო არქივი.
ეს არის სწორედ ფოთში დაფუძნებული დაწესებულებები, რომლებიც შეეცდება აქტიურად ჩაერთოს დიახ ახალი საქართველოს მშენებლობაში, ანუ განათლებული საქართველოს მშენებლობაში და თავის წვლილი შეიტანოს მისი უწმიდესობის მოსაკუთრებით, ყველაფერს გავაკეთებთ, რათა ცოდნა განსაკუთრებულად დაფასდეს ჩვენში და ნამდვილად შევეცადოთ, რომ მივიტანოთ ადამიანებთან, ჩვენს მომავალთაობასთან ის ჭეშმარიტი ცოდნა, რომელიც სინათლეა და არა ის ცოდნა, რომელიც ადამიანებს ხშირად აბრყოლებს და აფერხებს განვითარების გზაზე. მე მადლობ ყველა ადამიანს, ვინც დღეს ჩამოგზავნდა, უკვე მეორე საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა. ამ კონფერენციის მომზადებაში ჩართული არიან ძალიან ისეთი საინტერესო ადამიანები, ძალიან ავტორიტეტული თავის საქმის პროფესიონალები და იმედი მაქვს, რომ მათთან და კიდე სხვებთან ერთად, რომელიც გზადაზე შემოგვიერთდებიან, შევძლებთ ჩვენი ქვეყნისთვის სასიკეთო საქმის კეთებას. ქართული ფილოსოფიური და საღვთისმეტყველო ტრადიციის განვითარებისა და უკეთესი კვლევის თვალსაზრისით ქალაქ ფოთში დაარსდა ახალი საქართველოს უნივერსიტეტი, რომელიც თავის საქმიანობას დაიწყებს კავკასიური ფილოსოფიისა და ღვთისმეტყველების სამეცნიერო კვლევითი არქივის მეშვეობით. ამ არქივში განხორციელდება უნიკალური კვლევები, კერძოდ ღვთისმეტყველების მიმართულებით და ქრისტიანული ფილოსოფიის მიმართულებით. ეს ის სფეროებია, რომელიც დღევანდელ ქართულ მეცნიერებას ყველაზე მეტად აკლია, არადა ეს ის სფეროებია, რომლითაც შუა საუკუნეების ქართული მეცნიერება, შუა საუკუნეების ქართული აზროვნება განსაკუთრებით გამოირჩეოდა. ჩემი აზრით, ქართული ქრისტიანული ფილოსოფიის სფეროში ჩატარებული ამ კვლევების შედეგად ჩვენ მივიღებთ უნიკალურ შედეგებს და ამასთანავე შევძლებთ, რომ ეს კვლევები და მათი პოპულარიზება მოვახდინოთ უცხოეთში, უცხოურ სამეცნიერო წრეებში, რაც ერთხელ კიდევ შეუწყობს ხელს იმ დიდარი ტრადიციის საზღვარგარეთ გატანას, მით პოპულარიზებას, რაც საქართველოში ხორციელდებოდა შუა საუკუნეებში. ეს კიდე თავის მხრივ იქნება იმის საფუძველი, რომ ჩვენ ამ მიმართულებით მნიშვნელოვან შედეგებს მივაღწიოთ. საგერისა და ლენტეხის მთავარ ეპისკოპოსმა სტეფანემ წარმოადგინა საკუთარი მოხსენება წმინდა მაქსიმე აღბზარებლის ცხოვრებისა და მოღვაწეების უცნობ დეტალებზე. ხოლო მთავარ ეპისკოპოსმა ზენონმა კი ისლამის შესახებ საუბრა, რამაც უდიდესი მოწონება და ინტერესი დაიმსახურა. კონფერენციის მსმენელების წინაშე ქართველ ფილოსოფოსებთან და ღვთისმეტყველებთან ერთად წარდგა გერმანელი მეცნიერი ფილოსოფოსი ჰელმუტ შნაიდერი, რომელმაც არეოპაგეტიკისა და მისი ავტორის შესახებ მნიშვნელოვანი ახალი კვლევები წარმოადგინა. კვლევამ უდიდეს ინტერესთან ერთად მსმენელებში დიდი აზრთა სხვადასხვაობაც გამოიწვია, თუმცა ეს ყველაფერი იმის დასტურად იქცა, რომ მეორე სამეცნიერო საერთაშორისო კონფერენციამ თავისი მისია ნამდვილად აღასრულა. თითქოს ყოველთვის იყო იმის შესახებ დავა და კამათი, რომ ფილოსოფიისა და ღვთისმეტყველებას შორის შეუძლებელია დიალოგი და ეს ორდღიანი კონფერენცია დასტური იყო იმისა, რომ ეს აბსურდია და მნიშვნელოვანია ისიც, ამინდა აღვნიშნო, რომ დღეს წარმოდგენილი იქნა ახალი კონცეფცია არეოპაგეტიკის ავტორობის შესახებ და მინდა აღვნიშნო და ხაზი გაუსვა იმასაც, რომ სამღვდელოება და ღვთისმეტყველების წარმომადგენლები მზად აღმოჩნდნენ ამ თეორიის მისაღებად და ჭეშმარიტი დიალოგი გაიმართა ღვთისმეტყველებისა და ფილოსოფიას შორის. პირველ რიგში მადლობა მინდა მოვახსენო ამ ღონისძიების ორგანიზატორებს ყველას. ამავდროულად ყველა მომხსენებელს საკმაოდ ინფორმაციული იყო, საკმაოდ აქტუალური თემები განიხილა, კარგი იყო ეს დისკუსიას და მიხარია უბრალოდ ის, რომ ჩვენ ვეცდებით რწმენისა და ცოდნის რაღაცნაირ სინთეზს, იმიტომ რომ ცოდნის გარეშე რწმენა ეს მხოლოდ ფანტიზში გადაგვიყვანს და ალბათ ბევრი ქვეყნის მაგალითი შეგვიძლია განვიხილოთ, ხოლო რწმენის გარეშე ცოდნა ეს უკვე მთლიანად ადამიანს ტოვებს მარტო უსასრულობაში. ასე რომ კარგია ესეთი თემები რო განიხილება, კარგია ესეთი ღონისძიებები რო ეწყობა. ამავდროულად ჩამოსული ჰელმუტ შნაიდერი, გერმანელი პროფესორი, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ხდება კულტურათა შორის გამოცდილების გაცვლა, გაზიარება. ასე რომ, რა ვიცი, სავსე ვარ შთაბეჭდილებები, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.
მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩემი მოხსენება, რომელიც ეხებოდა დიონისე არეოპაგელის კორპუსის სახელით ცნობილი ნაშრომების ავტორობის საკითხს, ძალზე ფართო გამოხმაურება ჰპოვა აქ და ძალზე დიდი დისკუსია გამოიწვია მოხსენებამ. რა თქმა უნდა, ეს დისკუსია იყო ძალიან წინააღმდეგობრივი, იყო ბევრი, თქვათ, საწინააღმდეგო არგუმენტი და ჩვენ ვიფიქრეთ ორივე ამის შედეგად, რომ საომავლოდ ჩამოყალიბდება მკვლევართა ჯგუფი, რომელიც ამ საკითხებს უფრო დაწვრილებით და უფრო ინტენსიურად განიხილავს, ვიდრე ეს საკითხი. ძალზე მიხარია ის, რომ ჩემს კოლეგებთან აქ ძალიან აქტიური საუბრები მქონდა ფილოსოფიისა და ღვთისმეტყველების აქტუალურ საკითხებზე და ძალზე სასიამოვნო იყო ის გარემო, რომელიც აქ პორტში ამ კონფერენციის გამარჯვებაში იყო წარმოდგენილი.